ეს არის ვინმე ბატონი გრიგოლ ფარცვანია, მაგრამ მე ვკითხულობ, რასაც მწერს. მე არ მაქვს ინფორმაცია, რა ტიპის სამხედრო გამოცდილება აქვს, მაგრამ ის ფიქრობს, რომ ეს იყო უბრალოდ ოცეულის დონის ქვედანაყოფის საქმეო. შესაბამისად, შეგვიშვეს, მიუხედავად ამისაო, შეგვიშვეს ბატალიონი. ვინაიდან ბატალიონს არ ეყო ტერიტორია, ჩვენი ქვედანაყოფი მოექცა საკუთარი ცეცხლის ქვეშ. აღარ გააგრძელოთ მეტი ხალბაზონცია რა. დავასრულებ, ხო შეიძლება. ამის მოსმენა არარელევანტურია. არარელევანტური არ არის, ამის მოსმენა იცით რისთვის არის კარგი, რომ თქვენ ეს პროფესიონალურ დონეზე გააბათილოთ. ტაქტიკურად პოზიციაზე ყოფმა, დანაყოფმა ჩაიდინა შეცდომა ერთმანეთში და ამას ავალდებულებს საზე გოგავას და უმაღლეს თავარსარდალს. გოგავას არ ახსენებს. აბა ვის ახსენებს ახლა რაზე მელაპარაკებით? არა, არ ახსენებს, თორემ გეტყოდით ამ წერილს თუ გნებავთ. ეგ ხალხია, რომელიც ბუჩქებიდან უყურებს ხოლმე ომს და მე წერილებს იწერება რა. კარგი. პატივისცენ იმ სამხედროების საფლავებს, რომელიც იქ არის. კი ბატონო, შესაბამისად ეს შეცდომა და ასეთი ტიპის შეცდომები არ ყოფილა დაშვებული. ეს იყო როგორ არ ყოფილა დაშვებული? ომი არ არსებობს, სადაც დანაყოფი დანაყოფს ეც არ უხსნის. დღევანდელ დღესაც კი, როდესაც უმაღლეს ტექნოლოგიებით უყურებენ, მაპატიეთ ამ ტონზე. ნუ მიაქცევთ ამას ყურადღებას. არა, სხვა რამე გავარჩიოთ, როგორ არ უნდა დაგვემართოს ამ ქვეყანას ეგეთი რაღაცეები. არა, მათ შორის ამაზეც უნდა ვიმსჯელოთ, რომ ასე უნდა ვიმსჯელოთ, 20 მეტრმა ვერ შეასრულა დავალება და აქ უნდა გადავუწყვიტო. ეხლა მაგას მე რო თურმე მე უნდა დავუზისა, რა ქვია, პოზიცია მე უნდა დაუგეგმო? მე ვაძლებ დავალებას ოპერატიულ დონეზე, ტაქტიკურ დონეზე და მივიდეთ და შეასრულოთ. საოცეთ ისე ილაპარაკეთ, რა თუ შეგვიდა თუ ისაუბროთ. ეს არ არის ეს ტონი. არა, დაწმერდით ბატონოზე. არა. უემოციოთ აგვისტოს ომზე საუბარი არის გამორიცხული. მე ძალიან კარგად მესმის თქვენი ემოციის, მაგრამ ამ ომში თქვენი საუბრიდანაც გამომდინარე დასტურდება, რომ იყო არაერთი ხარვეზი. მე თუ თქვენ შემეკითხებით, რომ გავცვალოთ ადგილები ვირტუალურად ერთი წუთით. ხო, რომ გავცვალოთ ადგილები. მე გეტყვით, რომ თავარი წამყვანი ხარვეზი იყო ის, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირები სამხედრო პირების და თავდაცვის ძალების ნაცვლად იღებდნენ გაუგებარ გადაწყვეტილებებს. შეიძლება ვცდები, შეიძლება არ ვცდები, მაგრამ ამას ვიკვლევთ.